ქართველი სამხედრო, რომელმაც ოსმალთა ჯარის სარდალი და მისი შტაბი მარტომ დაატყვევა. როცა არასწორი კოორდინატების გამო მრავალრიცხოვან მტერთან პირისპირ აღმოჩნდა, მარტო გაემართა მათი პოზიციებისკენ. დაუკვირა, რომ ალყაში იყვნენ და დანებება შესთავაზა. ოსმალთა ჯარის მე-9 კორპუსის სარდალი, მისი შტაბი, 2000 ჯარისკაცი, 104 ოფიცერი, 24 ტყვიან-ფრქვევი და 8 ზარბაზანი დანებდა ქართველ კაპიტანს და მის 80 ჯარისკაცს. გამოჩენილი გმირობისთვის ვიცე-პოლკოვნიკობის გამოტოვებით მიენიჭა პოლკოვნიკის წოდება და საფრანგეთის პრეზიდენტმა უბოძა მედალი, რომლითაც მხოლოდ სარდლებს აჯილდოვებდნენ. 1918 წელს ჩადგა დამოუკიდებელი საქართველოს სამხედრო სამსახურში და მიიღო გენერალ-მაიორის წოდება. საბჭოთა ოკუპაციის შემდეგ დარჩა საქართველოში, თუმცა დატოვა სამხედრო სამსახური. სწორედ მას მიიჩნევენ კონსტანტინე გამსახურდიას რომანის მთვარის მოტაცების ერთ-ერთი პერსონაჟი, შეითან კაპიტანის პროტოტიპად. როცა შენი გმირობა სამხედრო ხელოვნების ისტორიაში შედის, შენ არ ხარ უბრალოდ ლეგენდარული შეითან კაპიტანი. შენ ხარ ტარას ვაშაკიძე.